კახეთის ენერგოდისტრიბუცია ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის სამ სოფელში ინდივიდუალური გამრიცხველიანების სამუშაოებს ასრულებს. გეორგეთში, ლაფნიანსა და ვერხვიმინდორში გასული საუკუნის 60-იანი წლების ამორტიზებული ელექტროგადამცემი სადენები 10 კილომეტრიან მონაკვეთზე ახალი იზოლირებული სადენით შეიცვალა. პროექტის ფარგლებში 600-მდე აბონენტს თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი მრიცხველი დაუმონტაჟდა. მიმდინარე სამუშაოები დღეს კახეთის ენერგოდისტრიბუციის ხელმძღვანელობამ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან მოწვეულ სტუმრებთან ერთად დაათვალიერა. ვალო ნიაზეც კი შეგიქრებოდა ზაფხულშიც და წელიწადის ნებისმიერ დროს. სამთა ზაფხულსო. აი ზამთარში დაიე უბრალოდ თოვზეც ერთმანეთს ედებოდა პრაუდები და სიროდენი არის. და ისეთი ის იყო კიდე ამის 2 საათი, 3 საათი, აი ბატარეებით გვიწევდა თვითონ სოფლის მოსახლეობას. გასულა რომ თოსადმე მიდებული იყო პრაუდი ჩვენ თვითონ რაკეთებით ამას. ფარზე ითიშებოდა დენები. და იმის რაკეთებას მე ორი დღე უდებოდნენ რომ მოეძებნა სად ჩაწყდა, სად გადაიხლართა ერთმანეთთან. და ეს იყო პრობლემა ახლა ორი დღე რო დენი არ გვეთმებოდა ხო? თავისთავად ყველანაირი პრობლემა იყო. სამუშაოები მიმდინარეობს მთელი კახეთის მასშტაბით. ყველაზე რომელთაც შევისწავლეთ ჩვენ ყველაზე პრიორიტეტული ჩვენთვის გახდა ლაგოდეხი, რადგანაც ყველაზე ცუდი მდგომარეობა აქ იყო. სამი სოფელია დასრულებული დღეისათვის, სადაც მორჩა ეს რეაბილიტაციის სამუშაოები და ამის შემდეგ ამ სამივე სოფელში უკვე სტაბილური ენერგიის მომარაგება გარანტირებული იქნება.